Hey, Shelter Smith, Mamitari was the whole three. Taoist Marot, that's the only was a cartoon of the two of us, as about the Sachia possessions, like me and of us. Da, Robert Supuarinishna, Momori, Mano, Prince of Shuali Danwe, is Amishkuli Namshuari, Aris Hilmisas, the cartoon of the Sakatos Mokalaki, is at least, da, and she is a Batam, and Kalvation, at least, Taoist Twilight. Машин рато тква Ивани Шулма ро чукни хелонების მუზეუმი. Да, ано, ეხა ამ თემაში ეხა კიდე რაღაცა კონტექსტის მონახვა და ეს აბსოლუტურად არასწორია. იურიდიული პირი არსებობს ერთი ეროვნული მუზეუმი. იურიდიულად სურათის გადაცემა შეიძლება მხოლოდ ეროვნულ მუზეუმზე და აქ უბრალოდ ალტერნატივას არ არსებობს. Рада. Садац არის ფიროსმანის კოლექცია, იქ ფიროსმანის კოლექცია ხელოვნების მუზეუმის აკუთრებით. Мы комментарии гайкетет да это то сакмарисия. Каргит рахан сфасе арафес армевнебит. Юридиული пири არის ერთი ეროვნული მუზეუმი. Ай მე მაგას გეკითხებით, მაშინ რატო არ თქვა ივანი შულმა რომ ჩუქნი ეროვნულ მუზეუმს და არა ხელოვნების. ხელოვნების მუზეუმზე რომ სკინდოდეს ვერ აჩუქებ, იმიტომ რომ იურიდიულ პირს წარმოადგენს. გასაგებია ეს? გასაგებია. რაგაგებითაც თქვენ გულისხმობთ როგორც იურიდიული პირი არ არსებობს, არსებობს ერთი სტრუქტურა, საქართველოს ეროვნული მუზეუმი, რომლის შემადგენლობაში შედის ყველა ადრე არსებული მუზეუმი. შესაბამისად, ფონდ ქართულს აქვს მხოლოდ ერთადერთი შესაძლებლობა, რომ სახელმწიფოზე ჩუქების შემთხვევაში მოახდინოს ნამუშევრის გადაცემა ეროვნულ მუზეუმს. როგორც იურიდიულ პირს, ხელშეკრულებას ორი იურიდიული პირი აწერს, ერთი სტრუქტურა, ნამდვილ ქართულ მეორე სტრუქტურა, ისე რომ ეროვნული მუზეუმი. ეს არის და ეს სხვა ალტერნატივა უბრალოდ არ არსებობს. Да, вот так.